მსოფლიოში ცნობილი შვედური ბრენდი H&M საქართველოში პირველ მაღაზიას 2017 წელს გახსნის კომპანიის წარმომადგენელთა განცხადებით დამატებითი ინფორმაცია საქართველოსთან დაკავშირებით ახლოს თვეებში გახდება ცნობილი შვედური ბრენდი მაღაზიების გახსნა საქართველოს გარდა კოლუმბიაში, ისლანდიასა და ყაზახეთში გეგმავს H&M, რომელიც ტანსაცმელთან ერთად უშვებს ფეხსაცმელ სეთრელსა და აქსესუარებს. 1947 წლიდან ფუნქციონირებს კომპანიის მთავარი აქციონერი და გენერალური დირექტორი კარლ იუხან პერსონია. 2016 წლის 31 აგვისტოს მონაცემებით H&M-ს მსოფლიოში 4025 მაღაზია აქვს გახსნილი.